აბა თქვენ იცით ვიდებო. არა, თქვენ მეტად თავდროულად. შენი ხუთი არ შეცდომა რა გაუშვა იმას მეტი ამას ჩემ რაკეტ მეუბნები, წინასწარ ეგრე არის. მე ვჭუბობ თუ მეხვეწები მამო, მოდი ეს თამაში გავარჩიო და საკმაოდ შეცდომა. ჯერ გისმის მო. აუ რა კაი ნახე რა ფსის რა ხელა დიდია ჩემ. ხო და მაგაზე მიხარ. მე გირბეს თან მერე რო დაეწყე და სიფატზე შევაწყვე. რო აი წაიბა მერე. აა რა მერე ხო ვეშვები, მაგრამ მერე გუნდით გადის კარგი და მეთქი თუ რამე პირველი წაი მოვიგე. თუ რამე გინდა აქ მითხარი მე ვუთხოვ რა. მე როცა გადავდიოდი რომ აი ეგ არა არა ჭუბი დავიწყე. არა დაშვებული შეცდომა. პროსტა არა, ჭუბით არც მე არ იმაშვებ, აი მეგობრულად ვცდილობ, რომ არ ვიჭუბო. აი მან გააკეთეს მე ხო. და ხო, მე მეც ეგრევე რომ უნდა, მაგრამ მერე რა წყის კაცო. შენზე ჯარი გადავიდე ბიჭო, მთავარია გასები. ეს რა არის ჩემი საჭირო და ერთმანეთშიც კი არ ლაპარაკობ. მე ისუ ვარ უთხრა, მოდი აი აქ ბიჭებო, არ უნდა მისულიყავი რომ ვეუბნები, იმიტომ სამი კაცი აქ რა საწარიაში არის. არა, იმათ მე ეგრე მისულს, მას რა მისულს. მე ნუ გეუბნები ისე გააკეთე. ბიჭო, მაგაზე დედას ვიცავა. ნიკუშა ერთხელ გააყენა პაპუნო იმას მეკარეს. ყუყური ჩამოწოდების დროს გარეკნი და ყუყური ჩამოწოდების დროს გააყენა მეკარესთან, რომ მეკარა უნდა შეაწოდოს. იმის მერე მეკარესთან მეკარეს. ვეუბნები, ერთხელ დაგაყენა ყოველდღე კი არ აა ჯოხა. ჯოხა იქით რა ეს. ისინი იწყებენ? არ იცი. ვალეს იყო კი არა ის შუაში და წიფურა შუაში და ხო, ნახევრადაც ის. ხო ეგრე ჯობია. აბა ბათვაში რო არა ბიჭო, ბაზარი არ არის, მაგრამ სისწრაფე ნახევარდაცოც კი. ყველაზე მთავარი. ორიგინალები ეგეთები არ არის. მთავარია ასები. მიდი, მიდი. მადვე. ეგრევე. კვადრატებს როგორც თამაშობთ პასებით. კარგია. სად გაგიძე? არა უშავს, დავაი მიდი. არ ინერვიულო. მიდი, მიდი, მურო ბურთზე. ბოლომდე. მოდი ლუკა. თამაშობ, თამაშობ. არა, რა გინდოდა, რატო ჩვენია რა გინდა. ბურთზე წასული. არა უშავს, არა უშავს, ყურადღებით. მთავარია პასები. ე ხარი ასა! მურო წურწუმასთან ჩააგდე მურო. აიწია კიდე. ეგრე, ეგრე. აუ ეგ არის ბიჭო. ე! რა შვებ? აუ ეგ გეტყვი ეხლა რა იქნებოდა იცი მზე. შეიძლება. მზე იყო, იმიტომ უყურებდა ეგრე. ამოვიდა, ამოვიდა, ამოყვა. არა და რა კაი იქნებოდა ეხა პირველი ის. აბა, ეგრევე გოლი. რატო ხარ? რატო ხარ? პირველი. კარგია. მიდი წიფურ. მიდი ბურთზე იბრძოლე. კაი ბიჭი ხარ. მურო, დავაი. დაკარგო. ეგრე, ეგ, გააწნარე, გააწნარე. წინ უკან არ გინდა. არა უშავს, მიდი დროზე. მიდი ბოლომდე. რა ვიცი. აა ჩემი ხარ? აცი? დავაი! მოვიდა! აი ეგ. ნიკოშ ბურთზე წადი რა ბიჭო. გურო ამოდი, ამოდი. აუ რა. წავიდა ბოლომდე. იქნებ დაიწვიეს ბალახი რა. კი, კი. ეხლა მუმუჩვეზე უნდა მიეცა პასი. ნუ ცარიელია, ნახე რა ყველაფრანგია ცარიელი. გურო მოითხოვე ხოლმე რა. ერთმანეთს დაუძახეთ. უძახე. იმიტომ რომ როგორ იყო იცი, ყველა ფეხბურთში თუ გაქვს ორი სამი არჩევანი, რასაც გადაწყვეტი რა. მერე გადატრიალდა. ბოლომდე! ყურადღებით! აიცია კაცზე! პირველი! გურო არ უშვებ! ბრავო. რომელი ხარ? გამოდი, შვილო, გამოდი, გაგვიტანე, გამოდი. აი მაგეთ როგორ დაგირეკა ჩემ ჩემ საქმეები. ვერ წავედი. არა უშავს ყურადღებით გამოვა! რომელი იყო ბაჟი? აი ასეთი რამდენი იმითა გვაქვს. ის ვინ პატაშიშვილია? ასეთი წროხა გოლებით არ ვიცი მე. აი ეხა კარში ურთავ და იმ რიგიდან ბიჭო. ხო, კარში. კარში დათქვა აბა რა. ხომ იმ კუთხიდან ბიჭო. მივიდა ბოლომდე! კაია. კაცი არა. კაციაც ვერ. როგორ ვერ გავიგუნდო და შემდეგ. კიდე ნუ ბრავ და ჩაეჭიდე. ყურადღებით! არ ყოლა გასასწორებლად. აუ რა იყო ეს გოლი? არა უშავს ბიჭო ჯერ. მივიდა, მივიდა იბრძოლა. ეხლა მთავარი ფსიქოლოგიურად არ დარჩა. მალე, მალე, მალე მოთხოვა, მოთხოვა, დავაი, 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 გავიდა წინ. არ ხო, ანუ ეგ იქნება რა, ყველა აქ. ჩაირბინო იქ, შუაში შეირბინო. და ორი ვიდიხარ და ორი არა, არა, მე ჩამოვალ რა, თვითონ რა. იქ ჩამოდივა რა. მე რა. ბიჭო ის არ გადავიდა ხო არ იცი? გაბუნაში. არ ვიცი, საბურთალოში რა ვიცი. ზოგ საბურთალოს ეუბნება, ზოგს იმაში ეუბნება. იბერიაში რა. იბერიაში. ვიღაცას უთხრა იქ გადავედიო კაცო. რა ვიცი, მე ვიცი ბაღში ის. რას ეძახიან დიღომში რო ეს სელერო. სელერო, აა, სელერო, სელერო. ბიჭო იქ სელეროში რა მე მგონია არ გვაქვს უბრალოდ თამაში რა, უბრალოდ და მიდი. თამაშებენ. ხო, საბურთალოში ვერ ვითამაშ. სადაც სათამაშო დრო ექნება იქ მურო შენია. გადახდება. მოვიდა. მიდი, მიდი. გაეხსნა. მივიდა. ვერ თამაშობს. გვერდზე გაიტანე. მურო მოდის კაცი. ოპა! წინ, წინ! მიეხმარე ლუკა! ამოიტანე. მოვიდა ბიჭო დაარხი დროზე. ამოარტყი! ბიჭო ჩააგდე შუაში. დავაი წავიდა. წავიდა ლუკა! კარგია! ბოლომდე! ბოლომდე! დაარტყი გვიანი იქნება! პასი ბიჭო! ჯერ დამოტყუნდი და. ბიჭო, ბიჭო. აგვიანე. უნდა დაეტყა რა. ესე უნდა 22. რატო არ გაქვს? სხვა კაცები არიან. ფოტო არის გადაღებული როგორც ყველაფერი უკან. ლუკა! ლუკა! ეგრე არ ავიდა! რა ეს? მოვიდა! დავაი, წავიდა პასები. ომე რა ქართულს მაქამდე რა არ მოხვდი. ბიჭო, უკან დაბრუნება მოიცით კარებთან. გაბი ცოტა მეტი ინტენსივობა მინდა რა. ანუ მურაჩა, ნახე როგორ ამიჩენ. მურაჩა ბიჭო. ახლა ბიჭო აი რა არავინ არ არის რა, როცა საჭიროა. უნდა გახსნილიყო ყველა რა, აქედი არ გაიქცა. დაწყნარეთ ბიჭო, აი ეგრე. მოდი აბა, ნუ ელოდები შვილო, რა დაახტე. მურუჩა წინ რაიზე. პასი. აი ეგრე. კარგი ბიჭი ხარ, საღო. შეუსვი. ჯარიმა იყო, ჯარიმა. გაეგრძელებინა ჯობდა ეხლა. არა, ესეც კარგია თუ უფრო ჩაშვა. ცოტა წინ, წინ, წინ. წინ მურო. კარისკენ გაუშვი. დამატებაზე ყურადღებით. ნახევარი ძალით, ბიჭო, შენ იცი გადაცდენა. მიხურთხავ კორპუსს. ო, ხო გითხარი? ნახევარი ძალით ხო გითხარი? ისეთი არაფერი მინახია. მე რამდენჯერ ვუტყავ ჯარიმას და სულ კორპუსებში. ბოლომდე. შუაში გადაიქცე. დაიერთე. აუ რატომ გამოდიხარ? იო, დასტურდა კი ითამაშე. სად დავყავ? შეხი უნდა დავაბმო. მიცემს და ის მერე იქ და აჰა. რა შვებით ბიჭო აი ნუ რა ესეთი რაღაცა გაგიგიათ ბიჭო იქ რო აწევ. მაგას ბიჭები აქეთკენ და აუთში გაუშვეს. დავაი. დავაი, გაყევი, გაყევი, გავაკოლე. წადი. გაბის შეუყევ. აუ ბიჭო რა სად ვერჯერ რა გინდა მან სად მიდიხარ შეიგდე. თავის ძროზე უნდა გაეყვნე. ო რა. წავიდა გადაერთო. ბიჭო ბოლომდე იბრძოლეთ. აი ეგრე, რა, კაი ბიჭი. მურო, მურო, თამაში. არა, მიიღე რაღაც მურო ცოტა უკან ჩასულიყო. რიგი ფუძე. თამაშო, ხელი გაუწე. ო კაი ბიჭი, ჩვენი შუაში. ამოარტყი! იქ რომ მიდის ბურთი მეყარი რა. არ უყურებ, მაგრამ მოედანს არ უყურებ. თავს გაყრიან всё. ვაფშე აღარ მივიყვან რა რაღაც გაგიჟდათ რა სამი თამაში ვითამაშე მანდ და ჯერ ჩვენი ხო ვითამაშე მე მეგობრებთან კი წამოვწედით რა წავყევი მან იმას თამაში საკუთარი წამოვედი კი უკვე შევედი მესამე თამაში რა მესამე თამაში და მეორე დღეს მივაწევი ანუ. და ვერ Oi, offside, offside. ჩადი უკან შენ, ჩადი! ბიჭო, ეს ნერვებს. ბიჭო, რა დროს ეგ არის, ტო? აი ეხა იქნება ვიღაცამ რო ამოახს შენ. ჩას წრე. დაკავშირდე დაარწყავს კარში ეს უნდა რო გააკეთო. გოლ! ვაიმე! ჩემი ვაიმე ბიჭო რა კარგი იყო. ჯოხა შენია. ბიჭო ჩადი ქვემოთ შენ! ბიჭო! შუაში. ეს ეხა მე ნერვებს დატრიალდი. აქეთ ისევე. წიფურ აქეთ გააგრძელე. მურიჩოზე. იო, დასწრება ჯერ მურო, წინ. დავაი მურო წინ წინ, წინ ფიქრე. წურწუმია. წურწუმა, ეგრე. დააჯექი. არა უშვა. აა ცოტა რაღაც სიკრილე წავა. ახლა ეს არ არის და არავინ არ მიდის ამასთან. არ გაუსვა. პირველად დაიქინა. ო ეგრე გაია. ჩვენია! შეცდა იმე ბიჭო რანაირად იმას ურო! თამაში გაგრე. იო! კაჩო უკე. ეგ არის! მეტი გიჭერე რატო იჩქარე ორი ნაბიჯი. კიდე ორი ნაბიჯი წინ და ეგ იყო რა. ბიჭო ბიჭო რა ვიცი ჩემი რა. ვერ თამაშობს დღეს. ეგ უნდა გაიყენო. აუ, რობინე სამი ნაბიჯი გაესწორა. ო ბიჭო რატო იჩქარა? მარჯვენაზე გადაეტანა, გახელდა. ეხა სტრესი მორიჩო. აა, ციფურა იყო. რა. ხო რა ისე ხო აქვს სამი დიდებული რა და სახელი მჭირდება რა. ეხედა. რა ის ხელის მისაღება რო არის, ხო იცი? აი მაგაზე ამბობ რა. თავი გამომივიდა. არა, არის რა, რა. უკან ჩადით ეხა უკან. უკან აი მაგ რა პუნქტში იღებ. ცენტრალური უკან ჩადით. ლაპარაკის მაგივრად იმოძრავე. და ცოტა მეტი რივაკი. იო, ცენტრში გადი. შესული რატომ? არა, არა. მაშინია. ამან კიდე რა გააკეთა, არა და ბოლო ყოფილი. ერთი ორი ნაბიჯი გადაედგა. ერთი, მეორე, ხო, განსხვავებული ნაგვი და მეორე დაესვა, მარცხენა დაესვა. აი ეგ არის, თან ცაცია დააშვა. ცაციათი უფრო იტანს, მაგრამ არა, იჩქარა. იჩქარა და მაგის. იჩქარა. ან პენალი იქნებოდა ან გოლი რა. ხო რა და აი რა ჩქარობ საჯარიმოში და ან დაგაგდებ. ან ნორმალურად გააკეთე. მე მაგას რო ვეუბნები. და ბურთს რო ამოარბავ რა. რაც იცის. კაროჩე ჩვეულებრივი გადაწყვეტა რა არის რა და ეს იმას არ განმარტავ ჩეროშია. სტადიონში შემოდი. ეს ყრიკება. როგორ გური ყვაყული კედელი რა. მას გაერო. იო. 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 იყო მახარა იცი? მახარას და მახარას რა აი ეს კითხვა ხომ გათამაშება რა და და ის ჯერ მაგ ამათ ჩემ მოუგო აი ამათ რომ ვარჯიში. აბა. ო რა. ეხა ეგეთ შეცდომებს ვერ ერთმანეთი ისაც ხო ხო რატო ბიჭო რომ ჩამოვედი 10 სანტი დაწუნდა აი ეს არის აი მან და მან სიცხე იცის რაღაცა სწავლობდა ისიც. ხო კაი. შეიძლება ხაფახო აუ. შიში იყო რა სამი აქეთ მურიჩო. რა რა მე გარე რა დადექი შენ შვილო რა უკან რა. აუ. რა ყველა იყო აუ რა აი კარებში გააკეთე ბიჭო პასი. ო ასერვეზია. აი მან ესე ესე თამაშაში თამაშაში. რა არ იკითხება. ჩემი ვაიმე ბიჭო ბურთი რანაირად უნდა გაგექცეს. რო არ გეშ კარუშე. კაია მიდი. ბოლომდე, ბოლომდე პასი. ბოლომდე არ მიდის და მარტო. ეხლა უნდა შევენარჩუნო. უნდა შევენარჩუნო. ნახე მე აი მე არის მე სიახ 11. წავიდა და ეგ წავიდა იდი. სულ ეს არის გოლი ვაჭრობს. მურო ჩააწოდე. მურო ჩადი მურო. თავი როგორ ამიჭება? მას ილია ახლა აქეთ უნდა ამოიტანოთ და დაარკვევ. აი აქ სხვა იმას. აბა რა. ამან ეგრევე დაარკვა. სტანოლოს იმას უნდა მიცეს და მურიჩოზე! არა ჩაახვეს როგორ უნდა. მე მეტ მუროს უნდა. არა იმას ვაფშე არ უნდა დააწმენდა. მუროსთვის უნდა მიეცა, აბა რა იმას უნდა გამოეგორებინა მუროსთვის უცბად და მუროს უნდა დაერქვა. უნდა ეშალა. ან კიდე რა მოხდა ძმა ვაჭი დაიყო და ესე ჩადი ბიჭო შენ ეს რა სადა მოდის ბიჭო ესა? შემთხვევით დამოარყავე და ზემოდან ჩავუშვებ გოლი. აჰა, ბოლომდე, ბოლომდე. აჰა, ნახე რა, ნახე რა, ნახე რა ბიჭო. აი ეგრე ამოარტყა რა, ამოარტყა. ბიჭო, აი ეს წომაში რო ვარ. ხო. ფლანგზე ჭუბა! აი აქეთ აი მარცხენა. მუროზე, მუროზე! მურო სად არის? მუროზე მეტყვი, სად არის? გოლი. ეხა ის გავიგეს არა ბიჭო, რამდენ წუთიანებია? მე და შენ მოვიდე. რამდენია 30-იანია თუ 35-იანი? შუაში რა გინდა მან? ეგ არის! ეგ არის! წაღო! წაღო! ის პენალი იყო ვიღაცა ჩაარა. წაღო! სად გარბიხარ? აი იქ ცოტა გოლი. პირველ ტაიმში ამოვიდა. აი აცინ აცინ. ხა უნდა იყოს როგორც 2-1. უფრო მეტი! 2-0-იც კარგად უნდა იყოს. ბოლომდე! აღო, გაიმყოფა. ამათ ახლა ესეთი ვინგერები და თავდამსხმელები რო გოლი გატეხეს. ო. ეგაც არეულობა იყო. აბა რა ჩემი ხო ხო ბოლომდე! ყველანაირ იყენებ. არ მისცე რა მეკარეს რა ძალიან რა ის ჩაასწრებს ის მაღალი და ჩაართმევს ბურთს. ბალო, მიდი მიყევ, ბალო, მიდი, ადი. არა. თუ ეტენები მე. ეტენები. შენია ლუკა რა გჭირს ტო? მიდი, ითამაშია გაბოდი ტო. ბოლომდე. წიფურ, ჭილად. ლუკა რა გჭირს ე? მიდი. დაი უფრო მეტი რივოკი მინდა და უფრო დავაი ბიჭებო, დავაი. არ არის ეხლა ეს ის თამაში რომ ვერ მოიგოთ. შედი კონტაქტში. გასეირნო. ცელად. იბრძოლე. ჯოხას მიეცა. გაბიზე გავუშიმულო, კარგია. ცოტა წინ წავა. არა უშავ ჯოხა. აიმე! რა შვები, ჩინო ხლა. და შტანგას და. შტანგას არა, იმას დაარტყე. მე კაი შტანგას არ დაიჯახე. აჰა. აი, აი ეგრე. ჩადე ბოლომდე. შეიძლება ეს დიდი ბალახი იყო, მაგათაც ის. ო, ბიჭო, მაგრამ ისეთი ხმა იყო მოკლედ. არა, ჯერ გავიგონე. ამ ეს არ უნდა კარებები არ უნდა იყოს აქ ვაშ უნდა მოვაშორო აქ. კიდე კაი კარები მე დავარტყი ეგრე ერთხელ ესე და ერთხელ წამოდგომა ვცადე და ეგრევე დავარტყი. ეს არ კიდე როგორ კარია რო არა მურო. ამოდი ზემოთ. მურო ამოიწიე მურო. ჩადი ლუკა ჩადი. გოლი! ეგ არის! დავაი! ო, არა რა კაი პასი და მაგარ, ძალიან მაგარ. ე გაბის აპატივცემულოდ. აბა რა. რა კომბინაცია ის. რა რა ეს იყო კომბინაცია. როცა მაგას გაკეთებ იო რომელმა დაარტყა? ციფრა. ქეი ქეი ბოლომდე უთხარი ბოლომდე იტოლებ. კაი პასი იყო ნიკუშ. რა მიგვიქვს გვინდება აი ერთი და რა დავ. ერთიც გვინდა, ერთიც. არა, ერთიც გვინდა, ორიც გვინდა მაგრამ. დავწყდა. გავიდა! დავაი წადი არავინ არ აქ მიდი. ბოლომდე. გავიდა! შენ ჩემი ეშინია. მიყევე! მურო ამოიწი ცოტა. კაცე! გაცდებოდა ბიჭო. 11 ნომერი აგვიანეს. ხო. არ მიხვებ, არის. არა, მე უნდა დავუცხა ისე, მაგრამ გამოწვეული იყო მე არა წინ. რამდენ ხარ ალბათ 1 35 წუთი. 30 უფრო ა გავიდა 30. გადა გავიდა! მიდი ბოლომდე. აი ეგრე. ბიჭო ცოტა ძლიერად. ხელზე მოხვდა ხელზე. ჩაშვენი სანამ არ არა, რატო? აუ რატო დაპარე? რატო დავა? უწევს ხელს და არა გაუგვიანე. ფერჩი უნდა. დამთავრდა? აი ამან. ხო, ყვრება და ჩნდება რა, უნდა დაიძრა. ეგ რომ ჩვენთან ყოფილიყო ან იქა გეუნები. არც რო დაძახებოდა რუხებს და რა არ შეიძლება. ამ რაღაც რეზინები აქ არის რაღაცა როცა თამაში. კანი უნდა გაიტანო. უნდა გაიტანო. აი ამ. ნუ ჭიდაობ, ნუ არ გინდა ეხა მანდა რად გინდოდა ეხა ჯარიმა კაც. უჯო არა და ის რო თამაშგარი არ იყო ეხა თუ არ იყო? ეს ვინ არის? აუ. ჯარიმო! ვაგუშებს რა კარგად 11. აა ეგ არის. უკანაზე გავიდა. ნუ აი აქ ახლა ცოტა შემიძლია. გაუთამაშე ბიჭო, გაუთამაშე. ხო ანუ მას ვერ აძლევს. მაგრამ ხო. ითამაშე ბიჭო! გაყევი! მოიდი და დამთავრდება მაგალითად. ნუ გამაირო. არა, იმათ შავმა წინ რომ მოდის როგორც. მოწინააღმდეგის აა, პლატა ხო? აა, შავი რო გადავიდა. ო რა რა ვერ ტაიმს. ვერ ტაიმ თავდება. მეორეში ბოლომდე შენია. ე! არა უკან. აი ეგრე, კაი ბიჭი ხარ, მიდი. აი ეგრე. არა კიდე მიდი. ერთი კიდე. ეგ არის. ამთავრე რა. შეუგდე, შუაში შეუგდე. უგებ რა მაგრამ გადაგჭრა. რო ვითამაშებოდი, და რა. მე მე იცი. აუ ეგ კარგი იყო რომ შევაჩერეთ რა. ბედი არ გაიზარდა. მოდი გაგუჩ, მოდი, მოდი, ნუ ჩერდები, ნუ ჩერდები. აქეთ არის. ურო შენია. პასი ეხლა. ბოლომდე, ბოლომდე. გაბი, წაღოლ გაბი. მიეხმარეთ ბიჭო, მიეხმარეთ ბიჭო თარგა. არ მიყვება. ეხლა გაბი მიქიდან ჩაირიმა წარმოიდგინე. აქვე ქონდა და არ. ეხლა სახით წამსული. მაგზად გეხარ რა ისე. რამდენი გავიდა? მეგობარ, რამდენი გავიდა? მეორე 40 წუთია გასული, რავი რამდენი დაამატა. მიდი ბოლომდე! კიდე, კიდე! მურო ამოდი, ამო, მურო! წავიდა გაყვა! დაეხმარე! ეგ არის ბიჭო, ეგ არის! გაეშვებით ხო თავში ლო ბავშვე? ბარათები სახლში დარჩა. აგერ არა. არა, ყვითელი იყო. არაფერი არ იცის, ეხა ეს გორეო სპეციალურად. არა დაამტვრე. არა, იმენა ყვითელი იყოს. არა, ყვითელი იყო, მაგრამ თვითონ არ ვიცი ეხა სანამ არ აბა ლურჯი ბარათი ჯერ არ გამოუგონია. იქნება მალე გამოიგო. თუ ჯერ ეს ისე კაი წესში შემოვიდა ისე. ხო, ლურჯი ბარათი. არა, მაგ ბარათზე კი არა, შეცვლაზე 10 წამი და რაღაც. ეს ერთი წუთი 10 კაცით იქნება მე. ხო, თუდროულად არ. აბა რატო გაკავ? სწორია რა, აი, საათობით რო გადივოდი. ეს მოიცავს ხო? აჩერებენ დროს თუ რას იძახი? არა. შეცვლა როცა, მანამდე ხო იწელებოდა დრო და ლელა რო 10 წამში უნდა გამოხდიოდა რა, სადაც გინდა გადადი რა. მოიძანე დატოვე. ბურუჩოს მეკამათები კარგი მოხდა. აი ეხლა რა. ის მომეწონს აი ეს. ნახე ბიჭო ამას უყურე რა. რა ვქნა, ვინ შეცვალა ე? კაკუჩა შეცვალა. ვინა? პანკზე ვინც იყო. ჯაბი გადავიდა ტანკზე. და ის შემოვიდა, რა ქვია. რა პირველი ბავშვია რა, მოკლედ რა, რა დიდად გადარჩა. არა მივიდა. აი ბიჭი! მოჭი პენალი ავად მაგას ნო იქ. აი ბიჭი, ყოჩა. ჩა. მანდვე ბიჭო. ბაბი სად ხარ მან? მიე. ბოლომდე. რა რომ მივიდა შემოიყვანა. გონის ეს 11 არის არ გამაგრდა. ეს არის მშობელი. მგონი აგე. მშობელი შეიძლება რომ შემოვიდეს. ადე. ბოლომდე! შეხვდით ვინმე ბიჭო? ე ბიჭო თავი დაარტყი მაგას თო. თავი დაარტყი რა, აღარ დაგჭირდება რა ეგეთი რაღაცეები. ბიჭო სამი ჩავარდით თამაშში და აღარ დაარბიეთ რა. და ჯერ კადე იყო. წამ გამოიხსენ, გაუკეთე გაუკეთე დროულად. ადი რა! შედი შუაში. ე საიდანღა მოუარე ბიჭო რა გჭირს. თავიდან უნდა მიგეთ ახლა რაღაც დროს. ბიჭო მოვალ, მაგრამ დაიწყე რა მოხდება? რო დაიწყე. არა, მოდი აქ. არ გინდათ ჩხუბი არ გინდათ. ე ე! აი! აი, გაწნარდი. რა მართლა ეხა ამას. აი ტატაშ! აი ლუკა! 55. ბიჭო! ჩაწერე და ლაიდეს. ხო, კაი, დაწნარდი. ძმეთმა შეგართო. გავიგე, ესე იგი და ნაკლებად უხეშად თამაშობ. არაფერი რა თამაშია, ხო რა, არა. ბიჭო! ჩხუბი არ გვინდა. ფეხბურთი ითამაშეთ აქ რა იყო ისე მოინდომეთ. აი ახლა ცუდი აი. მაგარი უხეში თამაშია ძმაო ეს. მე დავინახა რომ ხო. მეორე ტაიმი. როგორც კვალდა ეგრე ჩავხტი და მე თქვენ ვერ აია ფანს ხო ფანს. ხელი. უკა ხელი გაშალე. სწრაფად ბიჭო დაღამდა მაგის მე დავადიო. დაღამდა. სხვები ხო შემოყვანეს იზიეს და დიდები შემოიყვანეს მათზე. აუ ეს ნახე პროსტო ეს 24 მეტრი. მეცი ვასილ. გურო წინ! გაიქეცი. მიდი ლუკა. მიდი ბოლომდე! გაიქეცი. მიდი ლუკა. ეგ არის! პასი უნდა გაეკეთებინა. პასი რა, პასი რა! ბოლომდე ვერ გაუფარა. ვინ არ გოლი იქნებოდა რა 100%. ბადრი არაფერი არ უთხრა. ბადრი არაფერი არ უთხრა. გაიყვანეთ ბიჭო, გაიყვანეთ, კოკე დაუ. დადაშ პასი და გოლი იყო რა. ბიჭო. ერთი და მეორე! რა გჭირთ ბიჭო, რა გჭირთ? იმენაა ეგ ახლა ის არის. არ გინდა მატაობები მიე პასი. მიდი. დაარტყი ეგრე! აი ეგრე ჯიგარი. ცოტა ზევითა პასი იყო გოლი. გადი თუ არ გინდა თამაში. არა ზევითა ცოტა. გაანებე ბადრი რა. მაშინ გაადრიე პირად. მიდი მანდ, მიდი. ამოვიდა. მანდე! ბიჭო! მიდი ლუკა, მიდი ყოჩა. მიე, რაღაც უყურე. გამოდი ეხლა ეგ. იაზროვნებს. გამოყევ. ეგრე, ეგრე დაამახე ფლანგზე. პირველი, ჯოხა! კაი ბიჭი ხარ. ამოგა! გაყევი ეხლა. მალე ვეღარ დატანებ. მიე, რაღაც უყურე. მეკარე! შენია ხელებში. ხელებში. აი აი. გურიჩო წინით იქნე! გაუკეთე გურო, გაუკეთე, გვიანია უკვე ორი კაცი. დაბა! ბოლომდე! აუ რას აკეთებ შენ? მეკარე! ხელებში. მე მეკარე ვიყურებ, მოდი მე. შენ მეკარესთან ერთად მე კი მოვიგებ დაჟე მაშინ უფრო მეტი. პასი! აქეთ გადმოიტანე. ეგ რა იყო? ეგ რა იყო? პასებია რა გჭირთ ოკეი იცადე. დავაი! შეხვა! რა ხდება შეგიძლია? აი ჯოხა უნდა დამეძახა მაგას. ლუკა მიდი. შენ დავიწყე ბიჭო ეგეთი ლაპარაკი. გააჩერე. ხო ვერ გელაპარაკებ თავს. წინი ფიქრე! რა გიხსნის და გეტყვი. ლუკა მიდი. ხო და გითხარი მეთქი მეორე გოლი. მოდ შევხვდი, შევხვდი, შევხვდი. დადრე, დადრე. რას ვერ აი ეგრე მიდი. გაუყოლებ. აი ეგრე. კარგია! მიდი ეხლა. რაიმე სად გაგექცა ბიჭო რა გჭირს? წავიდა. მიდი, მიდი გოგო, მიდი! ამოდი ბიჭო მიეხმარე. არ გატყუებს. აიმე! ოშვებია. მეკარემ ხელი ვერ ისა. აი რაღაც მელაპარაკებით თავს როგორ უნდა გაჯობოს ბიჭო? არ გამოსულა ძმაო. აი რა საქმე პასი მაქვს 500. მე ხა მე არ თამაშობ. მეკარე შენ.. რა მეკაცობები რა. გულაძე შეხვდა რა? ჯოხა შეხვდა. მიყევი! ბოლომდე! ასი გააკეთე. ძაღო. ლუკა მიდი! უმეტეს მოგაგრიჯო მაგე. სად უნდა გაიწე და სად უნდა გაიწე? წინ უფრო. მიდი! დაუყარე. ამოვიდა ცოტა ზემოთ. კობეს მიდი კობეს! ბოლომდე. არა. ყოჩა! ბრავო! ბრავი არა. რა ჭირს? რა ჭირს? მიე ბიჭო, მიე. არა, არა. ეს მე არ შეიძლება გაიყენო ბიჭო, მე უთხრა კაი ჩემი დედა 23 წელს შევწუწუნე. მეც რომ აკეთებ რაში ანუ მაგას მუსიკა დააბიჯე. აი არაფერი და. ზისთვის მოიყვანე? ყოჩა. წაიდი წუ. ბოლომდე კაი ბიჭი, კაი ბიჭი. გიო, მოუმატე. არ თამაშობ მე. ვარდისფერი ბუცები. ბოლომდე ბიჭებო, დავაი! მიდი, მიდი. ბოლომდე! ირბინე ბიჭო, ირბინე ბიჭო, ირბინე ბიჭო. რას აკეთებ ბიჭო, ამოარჩი. ეს ვერ გავიგე. რამდენი წუთია? აუ ბიჭო, რას აკეთებთ რა? ე! გოგი ჩქარა, გოგი! შეცვალა რა. მეკარე შეცვალა. არა მე უთხრა ეხლა იმას რომ მეკარე შეცვალა. რა რა. აი ეს აკეთებენ სანამ არ გადმიტანე. ეხლა წავი დაჯუქე. გულზე ვერ მიდის ეხლა. აი უნდა დაუძახო მერე ამ ცოლს. შენ შემოიყვანოს ის ვინც მიდის. ხო ვეღარ რადიან რა იყო? ჰა რა. წავიდა, ამოვიდა ბოლომდე. ბოლომდე ბიჭო! ე, რას გაჩერებულ ხარ? ბოლომდე იბრძოლა. განა რა! ე, ვინ არიან ესენი ჩემი რა? შენ ადგილზე დაბრუნდი. იბრძოლე ბოლომდე. განა დაიხარე, ბოლომდე. რას უთქვამენ და მაგის ბრალია. კიდე, კიდე. კიდე. შევხვდი ბიჭო, შევხვდი. შენ ადგილზე დაბრუნდი. პასი, პასი! რა კაცი გაჩერებულია? ასეთი რამე გინახე. ნახე რა შეხედი რა. ასკარაჩქები შემოიყვანეს. ესენი ვეღარ ინძრევიან. მიდი! გავიდა! ბოლომდე იარე! არ მიცე, აფსაიდია. აფსაიდშია. ხელი. არა, აფსაიდში ყავდა პასპორტი. ისი რატო წავიდა აფსაიდში? აი, არ იცი. აი ეს არ იციან რა როგორ გაიქცენ გამოიქცენ აფსაიდის დროს რა. ეს სწრაფ კონტრატაკებს ვერ ვაკეთებ. კადრიდან უკვე ო, რა გააკეთეს? ბავშვი, უკვე ყველა გაჩერებული. არა მეკარეს რა არა, წადი კარებში შენ. ამოიტანე. აღარ დაუბრუნო ეხა მეკარეს, ბიჭო. რაიმე კაროჩე. ბრავო ჯორდა! ბიჭო, მეკარე შეცვალეს ეხა ხო? აი დედას ვიცი ხა დაუბრუნო. თემო შემოუშვი. იგი გუნდი არ მეკარე უნდა იყოს. თემურა გვინდა. ეს ვაფშე ვინ არის არ ო რა როგორ აგებული რამდენი გუნდია წინაშე? არაფერ რა რა. პენალი დადო რა. კაროჩე რა. იო! თემო შემოუშვი. რა ხო რა ძალით იმა აღარ რა უკეთო აღარ არის. მოიყვანა ბიჭო დავიდრე. ესეთ კუთხეებზე როგორ არ გამოდის გარეთ მეკარე შერდება. თავის საჯარიმოში აწოდებინებს გუნდს. ანა 76 გოლი ხედა გარეთ არა ასწრებულია უკვე. არა, გადავჭე. ავე ასეთი რამე არ მინახია. როგორჯერ წალია. ე ბიჭო დაეწყეთ და იმოძრავეთ რა, რას ჭირთ მართლა ხო? აიხოცნე, ვეღარ სუნთქავ. გიორგი ქვალებადი. ტატაშა ნახე, ტატაშა! აი ვერ ხედავ მე მოედანს ვერ ხედავ. არ წერენ თაობა. იქვე იმას ვერ გახედე ბიჭო, იქი გაკეთებ ასე და ხო იციან სად გადაუნდეს და გაიქცეს რა სიკვდილი შეუძლია რა თქმა უნდა რა. ყველა გუნდი ეგრე გვეთამაშება და ესენი არ თამაშობენ მარტო. სისწრაფეზე უნდა გაასროს ეხლა კომბინაციები. მან მომატავე ხო შენ აქეთ გახსენი ბიჭო, აი ეგრე. გობეს. გოლამდე! აქეთ. მეკარეს არ მისცე! ამოიტანე. გობეს წინ. ბიჭო წინ წამოიგეთ რა გაუყოლე, გაუყოლე! კარგია! გოლამდე! ახე რა პასი მიცა? მაგარი პასი. სადა ხარ ე? სადა? სად მიდიხარ ბიჭო, აქეთ გამოიხსენე. ემის ჩქარა! ისაც იჩა. წამოდი გამოიხსენე სიმართლე გავუხსენე. ნახე ბიჭო რას აკეთებ? წინ! მარტო ხარ! გვერდზე! წამოდი, წამოდი. გააკეთე! არა არ იყო. სად აფსაიდი ეს აქ? ეს არ იყო ჩარჩენილი? რამდენი ხანი ლუკა, აი ამ დროს უნდა გაიქცე ხო? აი ამ დროს. რამდენი წამი, რამდენი წუთი რამდენი გავიდა? არ გამინიშნია ეხლა. 20 წუთია გასული. ბიჭო, უკან რამდენი? გოლს რო გიტანე, სადა? ბურჯო! წყალს დალე. ამასნა ნერვები აღარ შემილია. რამდენი გავიდა? ის რა საკმაოა ის რა. ელა მაგამ ბიჭო ბიჭო წეხანა ხო დაასრულე წყალზე 20 წუთი. შელია ვაფშე. ბიჭო, კი არ იცი ვის გამოვიდა. აქ რო აგართმევ, ხელები ვერ რო ახტარ და გაიჭირ. მე ის ჩემზე მაღლა ახტარ რა. თავი. სანამ რასაც ისწავლო წინააღმდეგ შესთავაზე ამას. ეგრე მიყავ. ეგას ვიცი, ახლა დავუყო. რა ვიყავ? რა აზრი აქვს? აქეთ აქ რა ისე უყურე? პანცულ! წითელი, მას კიდე არ მიცის. აქეთ უყურეთ 24 ნომერი. არ მიცი, აი ბურთი არ ნახე რომ ციხურა წუწუმა გაიყვანა. არაფერ არ იყო, აი ის არის, ხო გადაგორდი. ჩამოარქე ხელი შენ მართლა ჩვენი არის. წინი თამაშე, წინ. გობე. მოაწოდე. გადაიტანე. გადაიტანე. მიდი მიდი მიდი. გადაიტანე. ბოლომდე. აი ადი! ხელით რო არ ითამაშო არ შეიძლება ეს ხელით რო ე ვარჯიშე გააგრძნის, მარე ვარჯიში რო არა. შენი გაიყვანა. ჩაკონა რო არ გისმო. სად არის? გაბრიელი გაიყვანა. არა, მანდ არის. გააყოლე, შვილო. გააყოლე! გამოდი მიეხმარე. ერთი გაგიკეთა გააყოლე. გამოდი დაენახე. აი ეგრე. სად მიდი? აი ეგრე. გააკეთე. სწრაფად ეხლა, სწრაფად ბიჭო აქ. რა ვიცი, გვარით მოიხსენიე რა მნიშვნელობა აქვს. კარაპეტიანი იმაში ნუ დგეხარ შენ. სულ თამაშგარეში ხარ. აუ, აუ, არ დაკარგო, მან მხარი კი არა, ბურთი რა მოიტანე. ნიკა. თამაშგარეში ნუ ხარ ხოლმე. დავაი, წინ ცოტა ძლიერი რა. ამოიტანე! კაცო არ დაკარგო რა მან, ნუ ეს. მიდი აბა კარისკენ გაურჩი, მიდი. შენია უკვე. მიდი აბა იქ გაეკიდე. ეგრე რა! წავიდა! ჩამოვიდა ეხლა, ჩამოვიდა. მიეხმარე. ერთი! გაგვიტანეს ჩემი. მიდი ეხლა რაღაც უყურე ბიჭო. ბიჭო დაცვაში აქ ვინ ადგას? აი აქ ვინ არის ამ ორ კაცთან? აქ უკან ვინ არის? ორი კაცი თავისუფალი. ხო და არა ვერ ხედა არა იდი იმაში. წავიდა ფანცურ, წავიდა წინ. გააყოლე! მიე. ბიჭო მურო გეხსნებოდა მან. მეკარე! მეკარე გამოდით ო! იმე არ გადაახტეს, თორე ვერ აიღე. არაფერი არა აქვს. ე ბიჭო შეხვდით არ დაარტყმევი. რაღა ხელი მიდი ითამაშე. დავაი. ბურთი ვერ მეუბე. პირველად მაჩვენ რომ ეს ბურთი არა. არა, ეხლა პირველად ამანახე რომ შენ აი ოფსაიდს უყურე! გაბი! ოფსაიდი! გაბი! გაბრიელ! არა, აუტი შეიძლება. აუტი შეიძლება. ხო, მაგრამ მერე ეხლა მიდით, შეხსე. ეგ არის! აბა მიდი ეხლა და ვაიმე ბიჭო. ბოლომდე! მიდი! აუ ეხა მართლა. გაიყვანე ბიჭო, გაიყვანე ხო ხედავ დანგრეულია. გაიყვანე ძმაო, აუცილებელია გოლი გაიყვანე. ვეღარ გადიიყო. იმას რა უნდა თამაში. აუ! ოპა! ვაიმე! გუჯა წაიღებლა. ამოვიდა! გობე ეგ არ გაგექცეს გობე. 16 ნომერი. ძალიან კარგად დადიო. აი ნუ მეკარე არ შეიძლება ჯარში შინაზე რა მაგრამ. ბიჭო, აი აქ რჩება ნახე რა. გობე! გობეს უკან! აქეთ! აქეთ ბიჭო, აქეთ! ნახე რა სად აქვს, ნახე ეს არავინ არ იცავს ამას რა. მოიშორეთ იქ. გობესა! აი ეგ არის სუცარიეში, შენს წინ რო არი მაგ, მიაქციე ყურადღება. ბურუ აქეთ ფლანგზე, აქეთ! არ დაკარგო რა მეგონა, აი. ცხელა, ვეღარც აღარ. გაგექცა, გაგექცა. წაღო, რანაირი მიღება არის. დაუგო. დააწყე ხლა. აი, ამდენი გავიდა, მაგრამ არ გავიდა. არა ძალიან უნდა ვეღარ დადიო. ბიჭო ეს ხო შეარჩევნა წყალზე და რა მოდი 10 და 10. ცუცუთი იყო გასული. რამდენია გასული? ბიჭო აიყვანე! 20 26. არა! ვერ აიღე. არა, იცი ეს შემოიყვანე რა. სპეციალურად აკეთებ მართლა? აუ ბიჭო ეს ვინა შემოიყვანე რა ის მეკარე. ეს გაგორებული ბურთი გავიდა. ეს აჯარ იმოში ბურთზე როგორ არ გამო. ერთი, ერთი წავიდა მიდი. ეხა კაი დროსია. რა გადაახტა რა, კაროჩე. აზრი აღარ აქვს რა გოლი ნახე რა შეხედა. კაროჩე. აიწი, გოგი, მიღელი, გოგი. მიდი. ავაგებ თამაშს. ვარჯიშში უნდა მოვიგო რა არაფერი მithამაშები. ნუ ვეღარ დადიან, შეხედე რა ეცა. გადავიდა, გადავიდა. რას უყურებ რა? შევუკიდო. შენ რა გიკეთებ ვაფშე? ძალით გაატანე. ის პირველის და მე მეორე. პირველი რა სიაფანტი გოლი არის. არა, სიაფანტი გოლი იყო და ეს ეხლა გამოვიდა. ეს ეხლა ხო. მეკარე უნდა გამოვიდეს არ თავის საჯარიმოში რა გამოვიდეს ბიჭო, იმიტომ შუაში. აი, გავიდა და წავიდა კარგი წაეგო და მსხვილმა ჩაატო და იმან გოლი იყო შეგორებული. უყურებ და ეს აქეთ არავინ ის აზრი არ არის. შეხედე რა რა ფეხით მიდის თავი რა. მალადეც! სად გამოიარა? აჰა, დავაი გაიქცა! მიდი! ასე. რა. მოღანილია ეს. ცოტა ადრე დაძრული. ვეღარ დადი. ადრე უნდა ცოტა ადრე უნდა დაეწო. ის რო უკვე შუტავს, გები სად ის უკვე უნდა დაიწე. პასი! პასი! როგორ ელოდება? ხო, შესრულებულია. ხო, ერთი საათით ადრე დაბინდა. არ ვიცი, ეხა ის ბავშვი ხო რატო დაიბადა? აი დიდხანს რა რისთვის მოიყვანა ის ბავშვი კარეტში აღარ მივიდა. მაგას ჰობია აკითხავი ხო? არა, ჰობია მილიონჯერ, ძმა. ისეთი მუქები მაქვს აღებული და არა რა პირვესაც არ გაუსვამ. დედას ვიცავარ რა. არ პირველს არ გაუსვამ. რატო არ შემოყავს მე? რა აზი არა ვარ რა ხდება? აი ვერ არა, აზა არის, უეჭვო არ იცის, ძმაო, გამოსვლა არ იცის, ის არ იცის. არა, ვაფშე განმარტი არ არის. აი ეს არის ყოფილი ამან იცის. გაიქეცი, ძმაო, გაიქეცი. არავინ არ არის. რადგან ისე? რანაირად დარბია გამაგიჟეს, აღარ შემიძავი. რა გავიგიდეთ ეხლა? არა, არის მოაშორე, იმიტომ წავდივარ, რაც შემეძლება. აი. ალა. ანუ ხეში მოვდივარ. ერთი ღერი გააქვთ ეს მე. პაჩკა სიგარეტი გვიწვიე. თავი რა არის აი ბიჭი ბოლომდე. მიდი, აბა ეხა გაეხსენით ბიჭო. არა, უკნიდან მისდევ. მოდი, აი არ ხვდება. ოპა, კაია, კაია, მიდი. მიდი გაეხსენით იქ ჩააწოდებს. ხელი, ხელი. ხელი არის ხო? დიდებული გოლებში. პირველი! აი მე გაიტანე. დაარტყი ბიჭო! იქნება გვეშველოს. აი ეგრე. აი ამას ჩვენ გავუშვებით. ხო არ უთხარ, ჯერ დაარტყი. შორიდან არ აუ არ უტყავ აქედან. ეხა კაია რომ დაარტყა. აუ ვიცი რა გახვეწები ეხა შეტევა რა. რაზე ჩაითვლა ეგ მეორე ამდენი წუხა თამაში გაქვს წამოაღებული. ესე ვაგებთ. თან ბიჭო ვისთანაც არის იმენა მოსაგები გვაქვს იმართალები. აი დაკვირვებული რა. ძლიერი მათ რო ვეთამაშები ისე რა და აი ეს რა დარტყმა? რა გაიჩანე არა. დარტყმა არის, აი გაუგიჟდე და ვერ უყავ. შეხვდით ბიჭო, მანდვე შეხვდით, რო ჩამოხვედით. მიდი კობი, დაგაზე, დაგაზე, მიდი ბურთთან ერთად ის გაიგე. ვერ გეწევიან, მიდი გაეხსენით. მიდი გადი! მე ბიჭო. ასე მაინც ცოტა ისე მაინც ისე. მშვენიერი პასი. მიტანელი პასი რომ მიეცა. ხო რომ მიეცა. ე ბიჭო, გააკეთე, არა გებლანდოს ბურთი. აი ეგრე გაუშვი ცოტა მოაცილე იქაური. ჩვენ საჯარო არ დაკარგო რა მან. რატო იციან ბიჭო ეს ბატაობა? მიე რა გააკეთე პასი. აქ კარგავენ მერე და მთელი გუნდი იმაში ვარ. გურიჩო წინ! აუ არა სად მიკავ? სად მიკავ? ბურთთან არ მიდის, არ მიდის და ხო, ელოდე, ვერ დაიცი. დაეხმარეთ ვინმე? ბიჭო წინ! წინ! ნახე როგორ დაკარგა. ეხლა ღირსეული ვარ გაგვიტანო. ვაიმე არა. ბიჭო წინ მოიშორე ეგ ბურთი რა სად კარგავ მას თო? ე წამოდი, წამოდი, იარე, იარე, სწრაფად იარე, სწრაფად. მიდი. გავიდა! რა იყო ბიჭო? ის უკეთე. ცოტა ნელა და არის. ქორწინები არ მიეჭირება. არეულები არიან. და ცუდ დროსაა თამაში. დილით უნდა გაიღვიძოს, უნდა ჭამოს რა. მე მოდი და კაცი. გამოფხიზლება მძინარე წამოვიყვანე ეძინა. ამ დროს კი ცხრის ნახევარზე არ შეიძლება მე ჩვენ თამაშები. ეხლა არის მზე, აი ზემოდან არის. ცხრის ნახევარზე ვაფშე ვერ გაიღვიძებდნენ ესენი მაშინ. არა, მართლა ჯობია. დროზე დამთავრდა ბიჭო, დამთავრდა. ან საღამოთ უნდა. არა, საღამოს ყველაზე კარგია. ზაფხულში მით უმეტეს. მოხევი. ეგრე მოყევი. მიდი ბოლომდე გადაერთე ისე. წადი, ეხლა წადი და ჩააწოდე. ხელი, ხელი! იმენა ხელი! ეგრე! გურო! იმენა უკან. ხო, დაარტყი, დაარტყი. მურო, მიდი, მურო! მურო, დაარტყი! ხო დაინახე ჩარგები. ლამაზად გაუგორო რა. რა გითხრა? მურო უყავს თუ კუბანო? არა კუბანო უნდა მურო და მურო დაარტყა იმან სამი და აძინა. დამატებაზე ყურადღებით. მურო ჩარჩოში. მურო ჩარჩო, ჩარჩო. ბიჭი ჩარჩოში დაარტყეს რა. აქედან არებში უნდა დაართხა ყველა პუნქტში. ეგ არის. ვაიმე ბიჭო! ვაიმე! თან დაცემული. თან და ხო ესე წაიღე. პირიდან ვაიმე მეგონა. აი ფეხი უნდა მეარტყა სულ. არა იქ უკვე ეხა იქ უკვე ისე ფორმა იყო რომ არა კაი და ეგ არის ბიჭებო, მიდი, ეგ არის, ეგ არის! აბა მიდი! ოიმე! კარებში რა ბიჭო რა! დოგი დროზე დოგი. მანდვე ბიჭო! დაცვა შეიძლება ხო უნდა დავიცვათ. ის თველები ჩამოვიდნენ ხო მაინც? აქვე აიყვანე, არ გაათამაშებინო, აი ეგრე. ის რა თავდასხმები შევიდა საჭარებ და ბიჭო რა ქნა რა! ეგ რა. კარგი ხო ქობეშ დაიშალა. ქობეშ რა გჭირს ბიჭო სადაც მარტო იყო. ის დედაც ვატირე რა დრო გაიდეს რა დამთავრდეს რა მე დამტანები აღარ არის ეგ და ჯერ დრო გავიდეს და მე დავამთავრებ. აუ ასე ეს ისა რომელი საათია და ვერ დარჩა? ნახევარია. აჰა ბიჭო, მიდით ბიჭო, მიდით ბიჭო. იმოძრავე. არ დაკარგო რა ამას უნდა მოატყუოს ეხა მთელი ისა მარადონაა რა. არა დაკარგო მაგრად ეხავს ეხა გაშვები, გაშვები. შეხვდი აი ეგრე აი ხელი გაისწორა ბურთი, მალადეც რა. აი ხო ბარჩელო იყო და ის. აი ეგ შეგვიძლია ვეღარ დავიწყებ. მაშინ მოღაიბა ძმაო. ო ეხავ რა პუნქტია? რა ხიბა? უყავ და არა აღარ წამყელა გზაზე მამამისი და პენსია. დიღომია ის ხო არ არის? ბავშვი რა პუნქტია? მაშინ რო დაიბარე ძმაო რა. ავი! დავაი! ერთია. მეორე, გადა! ავი აქ ბიჭო ერთი არა. ერთი გადაუგდე, გადაუგდე. გააყოლე. წინ გაუშვე. აუში! დავიდა! მიდი ქობეშ შეგენაცვალე მიდი! ბოლომდე! მე რანაირად აი, ჩერდებიან ბიჭო გზადაგზა. გზადაგზა ჩერდება. ვივოკით არ გარბიან, გზადაგზა ანელებენ. წეღან, აი რამდენი ხანია ჩემთან არის? წეღან შეხო იმის მე აი აქ მაშინ შეხედვი. არც არა რომ შეხედვი. რაღაცას იზამს. შეხედე. 100 რო მიდი ბიჭო, ვინა ხარ შენ რა? ბოლომდე! გამოეხსენე აქეთ გაბი არის, გაბის უყურე. მიდი გაბი! გააქნა, კაცო, არაფერი გაეხო, გამოგევიდე. კაცი არ ნახა იქ. გადმოდი აქეთ. გადადი! გადადი! მანდრე ბიჭო, მანდრე. არ წახვიდე წინ რა. აი ეს კაცო, შენ არ წახვიდე. იმას შეხი. ბიჭო, ნუ მისდევ ეგრე ახლოს, სწორე უკან გამოგექცევათო. პირველი. ბიჭო, ხელს შეხედე ჯოხა ბიჭო. მაინც დაკავე პოზიცია. მიდი გოგო ბოლომდე თორე ის არ გამოვა. ამოარტყი! ნახე როგორ ელოდი. რა შვები ბიჭო! რა შვები, რა შვები, აი რა. შეუნდები რა. ეს რა არის რა მართლა რა. იმენა ძალიან გვაგებინეს თამაში. რა ქნა? რა ვიცი, რა არის ეს რა უბედურება? დაარტყი რა წინ რა რას უგორებ?